Ojo vas. Bravo. Ასამდე სადაც ჩვენი ვიდეო ბლოგიდან გადმოვინაცვლეთ პირდაპირ დღის შოუში. Და შოუში და აქედან მოგესა ისევ განსხვავებული ფორმატი, ესე ფორმატიდან ფორმატში გადავდივართ ხოლმე და მინიმალურ 10 ლარიან კერცს მგიმზადებთ, რაც დანიკოს ეს ძალიან უყვარს. კი, სულ ვითვლი ყოველთვის და ყველაზე მეტად მიყვარს, როდესაც 10 ლარი შეეტევა და თქვენი კერცი რაღაცა განსხვავებულია და არაქართული და მით უფრო მიხარია. კი, დღეს ვაკეთებთ რას? კესადია, მე მაგ მერეთ როგორ უნდა გამოვთქვა ეს კესადია? ესე გისწავლა კესადია, იმიტომ რომ ჩვენ რომ კესადიას ვიდეო გადავიღეთ, იქ ცოტა ვიწვალეთ ამ გამოთქვაზე, იმიტომ რომ ეს არის მექსიკური კერძი და იწერება კესადილა. თავი, ესე თქვა ინგრედიენტი ამ კერძის არის ყველი, რასაც მიჰყავს ესე თქვა მთელი პარადი, როგორც ვიტყვით ხოლმე. აღლუმი. კი, აღლუმი. კარტოფილი? და ზოგადად თქვა თვინ მართ, რაც რა გვინდა აქ? ხო, რატო ვართ აქ? დაკავშირებული ესე ჯეიმი ოლივერთან ესე. ხო, ჯეიმი ოლივერთან რა კავშირი აქვს? ჩვენ მისი ოჯახის წევრები არ ვართ, ჩვენ არ ვართ. ჩვენ ჩორეული მეგობრები, ჩვენ ვართ Food Revolution Community-ის წარმომადგენლები საქართველოში. ანუ მასთან ერთად ვილობთ ჯანსაღი კვების პროპაგანდას საქართველოში, ჩვენი ძალები. კი, ჯანსაღი კვების პროპაგანდა აშკარად გამოგდეთ, მაგრამ ძალიან არა ჯანსაღაც ჩამაჩოჩეთ აქეთ კუთხეში და რაღაცა. მოდი, მოდი. პროტესტებ ამბა. გვაქვს საქმე, ესე ყველი არის ჩვეულებრივი, სულ გუნი გამოგიყავით, დაშტულა დაგვეთ. მე თქვენ ხელს არ შეგიშლით, ვიქნები აქეთ მხარეს, გაგიხეხავთ ამ ყოლს და დაგეხმარებით თქვენი ძალიან გემრიელი კერძის გაკეთებაში. თუმცა მინდა ვთქვა, რომ არა მარტო ჯანსაღი და იაფიც არის, თუმცა სულგუნი, რომელსაც ნანიკო ითვლის ხოლმე, ხა მე დავითვლი. მოდი, დაწვავდე. და თან მევიყიდე ეს ყველაფერი. შე თუ შეიძლება რომ სხვა ყველით ჩანაცვლდეს? შეიძლება, მაგრამ სასურველია იყოს მაქსიმალურად წელვადი, მაშინ ჭინტი ყველი გამოვიყენოთ. მაგრამ პირველი ყველაფერი გამიგეთ, მაგრამ რა, ვინ ხართ, რა ხართ, სახელი გვარი არ გავგვეცანოთ. აა, რა გავიგეთ? ჩვენ ქეთი პაპავა. აჩო ზამბახიძე. ჩვენ ვართ ერთმანეთს რა ხართ? ცოლკმარი. არც მეტი. პროფესია? პროფესია ეკონომისტი, მარკეტინგული მიმართულება. ესე კარგად ხვდით ათლარიანს. მე იურისტი ვარ და თუ რაღაცა პრობლემა გვაქვს ხოლმე ოჯახის და სამართლებრივი პრობლემა კიდე ცალკე მიმართულებით იჩენს ხოლმე თავს და თქვენ შორის შეფი რომელია? არა, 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 ვინაც მაქსიმალურად სპეციალურად ისე გვაქვს სამზარეულოში განანაწილებული, ესე ვთქვათ, კუთხე, რომ ორივე კარგად მოვთავაზოთ. შავ საქმეს ვინაკეთებს? ორივე, მოდი. ეს მოგვიყვათ რა, ესეთი, ეს ის ცემთ პატრიოს ერთმანეთს ხან, მეორე ხავ ჭურჭელს და ეს საჭმელს აკეთებს ხან, მე ვაკეთებ საჭმელს ეს. გებრიელი საჭმელი არილევა ესე იგი თქვენ. ხო, მაგრამ ორივე რო შეუღლით, უკვე გატაცებულიყავით კულინარიით? აა, სიმართლე გითხრათ, გატაცებული მანამდე უფრო მე ვიყავი კულინარიით და ვუკეთებდი საჭმელებს ამ პიროვნებას, მაგრამ საერთოდ ესე ვთქვათ, საერთო კუთხე გამოგვიჩნდა და შეგვეძლო იქ მეტი გასახანი მიგვეცა ჩვენი ესე ვთქვათ ფანტაზიისთვის. მერე ჩაიწვიეს თქვენს კულინარიულ გამოჩენას. ამ ორმა საყვარელმა წვილმა, უფრო ორმა ადამიანმა წვილმა, გარდა იმისა რომ ერთი სახლი აქვთ, ერთი სამზარეულო და ერთი კერძები აქვთ, აქვთ ასევე ერთი ცალი საერთო წიგნი. და სადაი ამ წიგნის მეშვეობით ვიპოვეთ პრინციპში თქვენ შესახებ. მე პირადად აქედან გავიგე, იმიტომ რომ მაპატიეთ და არ ვიცოდი. არა უშავს. ძალიან კარგია მაგდა რომ გაიგეთ ესა არ ანუ ჩვენი ოცნება აქცია რეალობა, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენდით ეს იცი საიდან გაჩნდა ეს იდეა. ჯეიმი ოლივერის წიგნი ჩამოგვივიდა ლონდონიდან, ახალი წიგნი იყო და რო უფურცოლოდ აი ვიყავით სულ გამოიწერეთ და გამოგიგზავნათ ვინმე. ჩვენმა მეგობარმა გამოგიზავნა რეალურად, იმიტომ რომ ის ჯეიმი ოლივერთან რა კავშირი გაქვთ, აი ეს მაინტერესებს. რაღაც გაერთიანებული ხართ მასთან საზოგადოებაში თუ რა? ჩვენ ჯეიმი ოლივერის არასამთავრო ორგანიზაციას შეუერთდით, ჩვენი ინიციატივით მეილი მივწერეთ, დაგვაკვალიარეთ თუ როგორ და მოგწეულიყავით. პირველ რიგში დაინტერესა იმ ფაქტმა ეს ჯგუფი რომ ვიყავით ოჯახი და ალბათ ეს მათ უფრო ახარებდათ, რახან ჯეიმი ოლივერი ოჯახური სამზარეულოს ეს თქვა წინ წამოწევა ძალიან უწყობს ხელს. და იქიდან გამომდინარე ვიყავით ოჯახი და მოჯახური ესე თქვა ქმედებები გვინდოდა ხალხისთვის ჯანსაღი კვების წალა. თვითონ შემოგთავაზეს გამოგვიგზავნეს ეს თქვა დავალებები კონკრეტული რომ აგვეწყო ფეხი ზოგადად არასამთავრო ამ ჯგუფის საქმიანობის. რაიქო დავალება კულინარული დავალებები სხვადასხვა დავალებებია. იმიტომ რომ სოფლიოში ალბათ 2000-ზე მეტი ელჩი ყავს ყველა ქვეყანაში და წარმოედგინე ყოველთვიურ დავალებებს ყველა პარალელურ რეჟიმში ვაკეთებ და დახურული ჯგუფი გვაქვს, სადაც მარტო ამბასადორები ეს ეძახიან ამბასადორები ვარ და იქ ვა, ო, აი იქ უზიარებთ ერთმანეთს. იცი რა მაინტერესებს? ეს არის ეროვნული კერძი თუ უბრალოდ აქცენტი არის ჯანსაღი კვების სტილზე და ამიტომ შეგიძლიათ დავალებებში აი ყველა არის დავალებები რომ აი მოდი ეროვნული გააკეთეთ ყველამ და გაუზიაროთ ერთმანეთს. აი ამდე ხანში ერთხელ ხდება ეს დავალების მოცულურად. ნინა მოწმებს. ისინი უბრალოდ წარმოიდგენენ აი ამის გემოზე თვითონაც
აკეთებენ თუ არის რაღაცა მეთოდი რომ შეამოწონ რა საკეთებს. სამწუხაროდ რაოდენობა იმენა დიდი ამ ელჩების რომ ფიზიკურად ვერ მოახერხებან თითოეულის დავალების გადამოწმებას ჩვენი მხრიდან. ალბათ თითოეულ მათგანს აქვს რაღაც პასუხისმგებლობა ხომ ასეა. ჩვენ თვითონ ვუგზავნით ვიდეოს ლინკებს, ჩვენ ვიდეოს სახით გადავწყვეტთ ამის შესრულება. ამასთანავე სუბტიტრებს ვაკეთებთ, ტექსტ ინგლისურად ვთარგმნით. აი თქვენი ვიდეოა ეს მე მგონი. კი ბატონო, კი ბატონო, ერთ-ერთი ვიდეო ეს კესადია ზუსტად. და ვუგზავნით ამ ტექსტით ინფორმაციით თუ რა მოვამზადეთ რა, როგორ გავაკეთეთ და შესაბამისად პასუხად გვცემდნენ იმას, რომ ძალიან კარგი იყო, ძალიან დინამიურია. ეს იყო ყოფილი ბანერის პირდაპირ ამზადებდით, ეს ჩვენი საქორწინო ბანერი იყო. ფოტოში სურათს იღებდნენ და იღებდნენ და ვედინგს გადავაკარით ქაღალდის სკოჩში. არ უნდა გადაგეკრათ, ეგრევე უნდა გადაკეთოთ. დავაწერეთ მე, გამოვიდა კეთიან და ჩოქი. ძალიან ყოჩაღი წვენი ჩაბარა. მოდიდა მე ჩემი კუპერსბერგის სამზარეულოში ყოჩაღაზე ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ აი აქ ბუმელში შედგმული გვაქვს კარტოფილები, რომელიც არის უკვე გამომცხვარი. წინასწარ ესე იგი გარეცხეთ კარტოფილები კარგად, თუ შეიძლება თქვენ საქმეს ცოტას მე შევიერთებ. გაეცნო ჩვენ წიგნს ესე თქვა ჩაინინა. კი ბატონო, თქვენი წიგნი მე ვიცი ზეპირად ძალიან მომწონს ის კერძები, რომელსაც გთავაზობთ. აი ასე დაბრაწული უნდა იყოს. თქვენ თუ სხვა სამზარეულოში ეცდებით რომ გააკეთოთ, ეცადეთ რომ იყოს რბილი ეს კარტოფილი და ანუ ნინა, მე როგორც კულინარს კითხვა გამიშა, პირველი რასაც ვაკეთებთ ამ კონკრეტულ რეცეპტთან დაკავშირებით, წვავთ ღუმელში კარტოფილს. ხო, რა რაოდენობა? არა მოხარშვა. 1 კილოს, ანუ ეს ის როგორი ვარიანტია, კარტოფილი რატო ცხვება და რატო არ ხარშავთ მაგალითად? იმიტომ რომ მოხარშვისას უფრო რბილი ხდება და ამისთვის ეს კონსისტენცია არ გვაქვს და აი როცა ვაცხობთ, უფრო აი თავის სიმაგრეს მაინც ინარჩუნებს და არომატიც რა თქმა უნდა განსხვავებულია. ანუ 1 კილო კარტოფილი მოდი ლარი ავიღოთ საშუალოდ, ხო? დაუშვათ, კი. 85 თეთრი ლარი, ლარი 50-იც არის. ლარი კარტოფილი. კი. მე ცოტა შეიძლება. რა მაინტერესებს, კარტოფილის ჯიშს აქვს რაიმე მნიშვნელობა როგორი კარტოფილი? სხვათაშორის სიმართლე გითხრა, ჩვენს ვიდეოში გავაკეთეთ თბილი კარტოფილი. თბილი კარტოფილი. კი, იმიტომ რომ ორიგინალი რეცეპტი ჩვენ საიდანაც პირველად გავიგეთ კესადიას შესახებ. ხელები მოკალული გაქვს ესეთი ცხელი კარტოფილით, როგორი მაშრომ? არა, ეს კულინარიული ნიჭია ერთ-ერთი სხვათაშორის რო. არა, არა, არა. ისე რა, საინტერესო კერძები გიწერიათ აქ? თვალი ქათამი მაგალითად. თვალი ქათამი, ზედმეტ სახელები გვაქვს შერქმეული კერძების უმეტესობისთვის, იმიტომ რომ წარმომავლობა ამა თუ იმ კერძის არის უფრო ევროპული. იქიდან გამომდინარე რომ საქართველოს არის ისეთი ინგრედიენტები, ძნელად საშონი, რასაც საზოგადოებრივად უფრო ადვილად პოულობენ, ჩვენ ქართულ რეალობას მოვარგეთ, სახელებს ქართული დავარქვით. ანუ ადაპტირებული კერძები. დაბულია კი. კაი, 1 კილო კარტოფილი გამოვაცხოთ ღუმელში. ეხლა ტაფაზე რა ხდება? ტაფაზე გვაქვს რამოდენიმე ნაჭერი ბეკონი, რომელსაც ნუ ეს ბეკონი არის, ესე ვთქვათ, შეუბრაწავი, უმად არის ამ შემთხვევაში წარმოადგენელი და უნდა შეუბრაწოთ, გავაცხელოთ მაქსიმალურად, რომ ყველს და კარტოფილს უფრო მეტად შე. ეხლა რა მაინტერესებს, იცი? აი ყველი ბეკონი პრინციპში ითვლება რომ ესენი არის ძალიან ცხიმიანი საჭმელები. ჩაგითვალეს რომ ეს არის ჯანმრთელი ყველა? კი, სიმართლე. ესე იგი ჩვენ ამას ვხადაგებთ ხოლმე. ჯეიმ ჩვენი კერპია და ჩვენ მის სიყოს ხარ. ესე იგი უნდა მოგახსენოთ ხოლმე, მოგავახსენოთ ხოლმე ხალხს, ყოველთვის ცდილობთ ხალხს სწორი აღქმა ქონდეს ჯანსაღვებაზე. ჯანსაღი ყובה არ ნიშნავს ცხიმებზე უარის თქმას, არ ნიშნავს ტკბილეულობაზე უარის თქმას, არ ნიშნავს მსგავს არაფერს. ჯანსაღი ყובה მთელი იდეა არის ზომიერება. ანუ ყველაფერი შეიძლება მეცაც გეყოთ, აუცილებელიც კი არის, ანუ ცხოველური ცხიმი, მცენარეული ცხიმი, აი დაგვეთახება შენ აუცილებელი. ამ დიეტოლოგებიც ამბობენ და ენდოკრინოლოგებიც. სანამ ესე აჩო ხელებს იფუფკავს და ესე დუღარე ქურასთან დგას ქეთამ, ქეთი, მე გეტყვით რომ ახლა დავალებულ ყველს ხეხავ, რომელიც საერთოდ არ მოწონთ არც ერთ წულს რომ გააკეთონ, იმიტომ რომ ერთმანეთს წენიდნენ, მოდი შენ გახეხე, მოდი შენ გახეხეო და მე ავიღე საკუთარ თავზე როგორც მასპინძელმა. იცი რა არის? არაო, შეიძლებაო. ჩვენს რეალობაში ყველაზე კარგად მიესადაგება კესადია. კაი, რამდენი ყველი უნდა? მე დავინტერესდი ახლა მომწონს. 400 გრამი ყველი. მოდით მე ახლა ვიტყვი რეცეპტს, რომელიც ჯერ ამოვიწერე წიგნიდან და შემდეგ უკვე ყიდვის დროს დავიმახსოვრე რა და როგორ უნდა და 400 გრამი ყველი ეს იყო. ა 4 ლარი და 20 თეთრი. ლარის კარტოფილი, ანუ არ არის ლარის კარტოფილი, ეს არის 40 თეთრი. 1 კილო, სადიპო 40 თეთრი. არ უნდა 1 კილო, ამას უნდა დაახლოებით 2-3 ცალი კარტოფილი. 9 კილო. ასე რომ მეტი არაა ასე. რაღაც არის ხმა ის. არის ხმა ის, იმიტომ რომ იმდენად კარგად მუშაობს ჩვენი კუპერბერგის სამზარეულო, რომ დროზე ადრე გააკეთა კარტოფილი.
შემდეგ ამას დაჭირდა 200 გრამი, აი ესეთი ლორი, მე ქართული წარმოებისას ყიდულობ ხოლმე ყოველთვის ბეკონი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ქართული წარმოება უნდა გავაძლიეროთ, რა თქმა უნდა. ისაც გვეყოფა, რომ მექსიკურ კერძს ვაკეთებ. და ვიყიდე ლავაში, რომელშიც გადავიხადე 12 ცალი, აქ საერთოდ 4 ცალი უნდა და გადავიხადე 8 ცალი. ლორში გადავიხადე, ეს გავიხსენებ ზუსტად, 3 ლარამდე. ბევრი არ გადავიხადე. 7 და 60 დავთვალე ამ წუთისთვის მე. და თვითონ რო გადაწყვიტეს, რომ კიდე რჩებოდათ ბევრი თეთრი, მოიტანეს არაჟანი იმ შემთხვევაში, თუ დაჭირდებოდათ გაფორმება. აი, სუნაგი რამდენი ადამიანი შეჭავს აი ამ ლუფას, რასაც თქვენ გააკეთეთ. მარტო ერთი ადამიანი. ეს სავარაუდოდ უკვე აი ამ რაოდენობის კარტოფილით 2 ადამიანზე გაკეთდება მშვენიერი. ანუ ძოლი ქმარი ის ადილებს გემრიელა, თუ შვილი ძალიან დამატება მოუწევს. მე შემიძლია კარტოფილის ვარ. ეს ბეკონი მე ხარ, რასაც უყურებ, თქვენ ძალიან წვრილად დაჭერეთ. ეს აუცილებელი ფაქტორია. უფრო კარგად ერევა კარტოფილს, უფრო კარგად ერევა ყველას და უფრო გემრიელი საჭმელია. ამიტომ დიდი ფენები შეგიძლიათ, იმდენად დიდია გასახანი ამ კერძის მომზადების დროს, რომ საკუთარ არჩევანზეც არის ბევრი რამ დამოკიდებული. თუ გიყვარს გემრიელად ჩაკბიშოს ბეკონის ნაჭრები, მაშინ შეიძლება მე იწვალო მოკბეჩაზე. ერთი კითხვა მაქვს, მე არ მაქვს ღუმელი სახში. რომ ხარშო იგივეს ვერ მივახწევ? იცი, ერთადერთი არომატი, რაც ამ დროს კარტოფილს აქვს, არის შებოლილის არომატი, რასაც ღუმელი გამომცხვარის გამო კანიანა დროსაც ხვდება და მიიღებ სიამოვნებას და შეგილია შებოლილი სულგუნით შეცვალო და იგი. თეთისა და აჩოსთან ალბათ სტუმრიანობაა სულ. აქტიური 24 შვიდზე. და ალბათ სტუმრები პროდუქტებით მოიხსნათ. ეხლა ვაპირებ, რომ ცალკე შეკეთოთ. უკვე შევაჩვიეთ, არა, უკვე შევაჩვიეთ პროდუქტებთან და ფიზიკურად ვერ ავუდიოდი. საწოლი მივიღათ ალბათ. ეხლა ცალკე ბინაც გვაქვს. სამარც არ ვარ. არ ვარ. ხებათ ორივე სერიოზული პროფესია გვაქვს. სამსახურის დრო რჩება, კი. მე დღეს პირობა ჩამოვარდი შენს უფროს, რომ მე უთხარ თუ გამიშვებდი. ვიტყვი რომ ძალიან მაგარი უფროსი ხავს. შეგიძლია უბრალოდ უფროს. ყოველთვის ხელს ვიწყობ. ვის ჩემს უფროს? ნინო ქორთვა საყარელი. ნინო, ძალიან დიდი მადლობა რომ გამოუშვი შენ თანასწრომელი. ჩვენთან და ასეთ გემრიელ კერც გვიმზადებს. კი, ესე იგი, მეც და კეთისაც სულ გვიწყობენ ხელს, იმიტომ რომ ძალიან კარგი მიდგომა აქვს და მიგვაჩნია რომ ყოველას ეს მიდგომა უნდა კონდეს, რომ ადამიანისთვის ჰობი, მისთვის საყარელი საქმე და თავისუფლობის გაკეთება. ანუ ჰობია ეს. ეს არის ჩვენ ციგნის სათაურიც. კი, აი თუ აპირებ კულინარიას ეს გახდეს საქმე, რომელიც იქნება თქვენი პროფესიული ერთ-ერთი მიმართულება. ან სიამოვნებით ალბათ ამას უფრო შოუს სახე ექნება, ამას უფრო რეალურად კონკურენტები მყავს მე ერთში, რას ვაკეთე? რა კონკურენტები? სემეშაი. ხო, მოკლედ, ალბათ ეს ზოგადად ამობენ ხოლმე, რომ კულინარია პროფესიაში ბევრად უფრო რთული და ცოტა ისეთი. მე გამაინტერესებს ახლა პროფესიულ კითხვას ვავ, როგორც თქვენი კონკურენტი. მეც რო გაქვთა თქვენი კონკურენტი დაუშვა და აი ამ ჯეიმი ოლივერთან მეც რო გავეთია. კონკურენტები არ ჩვენ მეგობრები ვართ. რა უნდა გავაკეთო? უნდა მივწე რა? უნდა მივწე რა? სოჩერს აქვს ჯეიმი ოლივერს აქვს დღეში წელიწადში უკაცრავად ერთი დღე აქვს Food Revolution Day. როცა აი ამ დღეს ვერთიანდებით მთელი ამბასადორები და ერთ კონკრეტულ ეს არის 15 მაისია ხოლმე, მაისის შუა რიცხვია პარასკევი და პირველი პარასკევი. ხო, პირველი ხო შუა რიცხვი უნდა დაეთქვას რა ამასაც და მაისამდე უნდა მოვას რა გოგო. არა, ეხლა შეგიძლიათ მაგას აქვს საიტი Food Revolution Day.com და შედიხარ და become an ambassador წერია. და იქ უნდა მე გიგზავნიან. ინგლისური ენის ცოდნა ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ კომპიუტერი და ინგლისური შეიძლება რო არ გაგიჭირდეს კომუნიკაცია, თორე სხვა არაფერი. მთავარია რომ ისინი რას წერენ ყოველთვე, აი ეს კარგად გაიგო. რა ისწავლეთ აი ამ მიმოწერიდან ახალი? აუ ძალიან იცი როგორი მეგობრო. ზოგადად ალბათ ყოველს ქონია შეხება უცხოელებთან, ცოტა უცნაური ხალხია ხო, კომუნიკაცია ცოტა ისეთ ჩარჩოებში აქვს ხოლმე ისეთი ძალიან ისეთები არიან. არა, ჯეიმზე გავრცელდება. ისინი არიან როგორი აი ეს როგორი გიქოთ მეგობრულები, აი მეილს რო წერ და ახლობით 20 წუთი პასუხი გაქვს მიღებული, ანუ ძალიან მეგობრიდან. კი, არის ნერვიულობა ხო, ალბათ ჯეიმს ყავს ერთი 200 თანამშრომელი, რომელიც ამ მეილს ყისიერად პასუხობს. ძალიან უშუალოები არიან და ეს ძალიან გიმარტივებს ყველაფერს. ან ჩვენ რო დავიწყეთ რეალურად იქ რო გავერთიანდეთ, ალბათ იმის ნახევარი არ ვიცოდით, რაც ეხლა ვიცით. იქიდან აი იმდენ რაღაცას სწავლობ, რომ მე ვიცი, რომ ქეთიმ გაიძულა, რომ შენ სამზარეულოში შეეტყუებინე, მაგრამ მაინტერესებს, რა იცოდი შენ, რა ბაზა ქონდა და ისეთი სუნი დადგას, სურნელი რასაკეთებ თან მოგიყევი? რა ბაზა ქონდა სამზარეულოში? ოჯახში შემოგეჭი. მე ბევრი არაფერი. დილის საუზმე. მოიცა გაჩუმეს მეუღლე. ბეკონი და პატრიარქატი გაქვს მე მგონი. აი ესეთ ვარიანტში აა ნახეთ როგორია ძალიან. ხო წარმოგიდგენია, მოხარშული ხომ მოუხდება ამას ხო? და რა თქმა უნდა. ეს რატოქია. ეს რომ ის უნდა იყოს ყველით სავსე.
Разец мова тавс, ну, гаихухება, гацхელდება, мова тавсет максималურად დიდი რაოდენობის ყველს, შაინამ არ დაიშურა. Намდვილად, მეშაი, ძალიან გულუხი ვარ ყველთან მიმართებაში, ყოველთვის. აი ესე მაქსიმალურად ცენტრში მოახცება აუცილებლად. ხა გადავანაწილებთ კი. ეხლა რა მაინტერესებს დავუშვათ, ძველი კომპონენტები, თქვენ ამბობთ რომ მაცივარში რას დაგრჩებათო? სოუსში გულისხმობ მე პომიდორს, რამდენად შეიძლება რომ დავამატო? პომიდორი სოუსზეც უფრო გამოვადგება. სოუსად ხო აი ჩვენ როგორც араჟანი ვიფიქრეთ ხო რომ გავჭრიდა შუაში араჟანის სოუსი. ალბათ აი პომიდორის სალსა ან რამე მსგავსი შუაში თორე ამასში პომიდორი და სველინგეტები დაასველებს და აი ეს კრისპი არის ხრჭება რომ არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოთ ძველი კომპონენტები აი ამ კერძის დასამზადებლად. ხო ძალიან ნოხიერი გამოდის ეს ერთი ცალი ულუფა მე მგონი ეს ერთ ადამიანს ერთი ცალი არ უნდა შეჭამო ამიტომ თლია ერთი ორსა შეჭამდა სალსა არა განა ყველა სუნაგი ადამიანს სუნაგზე გკითხე ხო მასე აჩო ჭამს აჩო და ნანიკო აი დაპრესილი სახე როგორ უნდა მიიღოს აი ამ ყველაფერმა იმიტომ რომ რეალურად ამისი მთელი ხიბლი არის იმაში არა ყველა არ დაგვიმთავრები ჩვენ კიდევ აკეთებს რაგენაულება 10 ლარი უნდა არის და მე ორივე მხრი დამწვავს თუ ორივე მხრი დავწავ და აი ეს გადმობრუნების მეთოდი რო არ მასწავლოთ არ გაგიცებთ აქედან ქეთი გადმობრუნების მეთოდის სწავლოს გადმობრუნების მეთოდი ვარ მე ამიტომ გვაქვს ჯადოსნური მეთოდი ვიცერი არაფერი მარტივია თეფს ადებს ხოლმე ქეთო ზემოდან დავაწვეთ დავაცადეთ ცოტა ხანი გა ერთი კითხვა როგორც კულინერად ბეცი გეკითხებით მაღალ ცეცხლზე უნდა იყოს ეს არა უკვე შეგვიწრე დავუკვირდეთ პრინციპში ხომ მე რასაც გიყურებთ, ვისაც აქვს საშუალება რომ ღუმელი გამოიყენოს, შეუძლია ისეთ საცხობში ჩააწყოს და შედგას ღუმელში, რომ გადმობრუნება არ დაჭირდეს. ეს გამოკვატკება. ლამაზო ოჯახთან კარგად ხეცი დაგჭირ საეთერო, იმედი მაქვს რომ მოესწრება. აუცილებლად მოესწრებასაც. არც მაგრამეული მინდა დავარწმუნო რომ საოცარი სიმეტრიალებს ახლა სტუდიაში. ქვემო მინუსზე. ოხ, გამი. აჩი. გურმანი ხართ ეს შეგიძლიათ რომ დავუშვათ საღამოს რაღაცა საჭმელი მოგენატროთ წახვიდე იყიდო მოიტანო გააკეთო ღამე 11-დან 12 საათზე ღამის 4 საათი იყო ტირამისუ გავაკეთეთ ორჯერ იმიტომ რომ ერთხელ მე ადრეც მithქვამს ნაღებთან ვერ მეგობრობ ვერ ამომყავს ვერას დროს რატომ? აი არ ვიცი, ვერა. მაგას მე გასწავლე გამომიარე. აი და ქეთი სამოყავს ხოლმე და მე უთხარ, მე უნდა გავაკეთო მეთქი ღამის 4 საათზე, ავდექი ტირამისუს საათზე. მეჩო, გაჭირდი მაყურებელს. ისტორიული მომენტი. აი ესეთ რაღაცას ვაკეთებ ხალხთო. ვატრიალებთ. ამოტრიალდა. წესი ცოტა უფრო დიდხანს უნდა გავაჩერდო, შეიძლება. და ეხლა აი ესე გემრიელად ჩავაცხოვრდო. და წავედი ვიყიდე ნაღები და გამიფუჭდა. ნაღები ვერა მოვიყვანე, ამეჭრა, რა ყველაფერი დაემართა, რაც არ ემართა, ის დაემართა და მე ამ დროს უკვე 5 საათი ხო კიდე წავედი, კიდე ვიყიდე. და არასდროს არ გეზარება. და ტირამისუს ბოლოს ის კაკაო მოვაყარე და დავიწყე. წონის პრობლემა არ გაქვს არცერთს როგორც ხვდები, თორე არ აგოქვია. ალბათ უფრო იმიტომ რომ თან თან საქმიანობთ, თან ჭურჭლის რეცხვა გვიწევს მე დიდი რაოდენობა. ჭურჭელი გროვდება. ფეხზე. მაიონეზის გაკეთება რამდენად ხშირად გი იმიტომ რომ მე თქვენი ნებართვით მაგალითად მაყურებელს ვეტყვი რომ შემიძლია შევთავაზო თქვენი მაიონეზის რეცეპტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეთოდი არსებობს, თუმცა თქვენი მომეწონა ძალიან განსაკუთრებით და ხათაშორის გული დაგწუდა რომ ფიზიკურად ვერ ჩავეწეოდი დროში მის გამოც არაჟნის ნაცვლად გვინდოდა რომ ჩვენს მაიონესთან ერთად ასე ვთქვათ გავუკეთებ და სერვირება ამ კერძის მარტივია, ძალიან იაფიჭდება. ძალიან ნოყიერია, ეს ისეთი მაიონეზი არ არის. და არის კონსერვატებს აქვს შეიძლება და რაც თავარია. ერთი კვირა მეტი, რამდენი ხანი ინახება ეს მაიონეზი მაცივარში? ჩვენ მაგალითად ერთ კვირაზე მეტი ფიზიკურად არ გუჩერდება, იმიტომ რომ ვიყენებ და არ გვიცდია რამდენი ხანი გაჩერდება. რამაი ერთი რა მაინტერესებს კიდე ეკონომისტი შენ ხარ ხო ქეთი? იცი რა მაინტერესებს? დავუშვათ ეკონომიურად დრო ვიხმაროთ და ზეთი და ავიღოთ ჩეულებრივი ზეთი, მაგალითად ამ ზეს უმზირის ასიმინდის და არა ზეითუნის ზეთი. თუ არის შესაძლებელი მაიონეზი ესეთ ერთი განსხვავება ალბათ გემო იქნება, რომელსაც მივიღებთ ზეითუნის ზეთი პირველ რიგში სასარგებლოა სხვა ზეთებისგან განსხვავებით
და ეს არის ერთი პლუსი, რაც მას აქვს. მეორე არის ის, რომ არის საოცრად არომატული ზეითუნის ზეთი. Მზესუმზირის ზეთი მაინც, კი ბატონო, მზესუმზირის ზეთი მაინც ასე თუ ისე იძლევა სხვა არომატს. იქნება უკვე? იქავარია ყველი. Wow, come on. Და რა გიყარიცი? რა მოეწონა? ზესით მე აქ არ უნდა ვიდგე, უნდა ფიჯდენ. სულაყობა მსლია. აუ, რა კარგი, შეხედეთ ის შეიძლება კარგი. აი ზემოდან. აუ, ყველი იწელება, არის ერთი ფაქტორი გავჭირდება. სულ 10 წუთში მოამზადეთ. და 7 ლარად და 50 თეთრად. და მადრო არ ზივარ აკრო. ჩასაბი არ დაგასტროს. ნანი. მეგობრობთ? ეს შე. ანადი საუბარს პრობიდორი 2 3 4 ნიხარ. შევთავაზე. 10-აცა და გაჭა. გოგო, არი დარდოთ, იმიტომ რომ ინგრედიენტები კიდევ დარჩა, მე ხელსაც გავიწაფავ და რეკლამაზე გავაკეთებ ამ ყველაფერს. კი ბატონო. ჯეინ, ნახავდის მე ახალი. ფავორიტი ჯეინები. დარჩო ყვა. არაგანი ვის მყარს? აი ეს შეგვიძლია ესე. აი ასე დადგით, კი ბატონო, უყვარს მიირთოს. ბაიბე, ზერმირება ძაღო. დიდი მადლობა. მაყურებელს ვეთყვი რომ ძალიან სწრაფად ხომ მზადდება და ძალიან ცოტა ხო ღირს. უგემრიელესი და ძალიან ნუყიერია. შეგიძლიათ არა მარტო დილა საუზმეზე და საღამოს, არამედ სადილათაც გამოიყენოთ. და შეგიძლიათ სამსახურშიც წაიღოთ და შეაფიქროთ. სალათიც მოხდება რამე. და თან გეცოდინებათ რომ კარგი ადამიანი მზადდება. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი და ჩო იცნობდეს მაყურებელი ამ წრეფისაც ძალიან ძალიან დიდი მადლობა და ამზადეთ სახში და იყვებეთ ჯანსაღი. აუცილებლად ჩვენს ეთერში კი რეკლამის როა, რეკლამის შემდეგ ასევე ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება გოგონა, რომელიც ამ ეტაპზე მისთვის ძალიან მნიშვნელოვან კონკურსზე ვერ